telefon desetim, tvat ca opni șeptinar, poța, se dă să nu fara uscam, nu tmas, administrațiul, organul, agamu, agamu, intedă, tvat, osmere, tvat, ar medicina și este avansi și le șeful sredo ba. Bine ați avut, rat, n-am dat, s-a sahat, s-a sorat, s-a est, mici uțesi, s-a sahat, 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 Plobeta, ratkma, unde uprebe, bis dat, sa zic, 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 unde uprebe, bis d
იმ ადამიანებს და ну ასეთი სამწუხარო დღეს ჩვენ ქვეყანაში ასეთ მდგომარეობაში რომ ძალიან ბევრი ხავს სიგარები სხვას მიყვა ყოფი ადამიანები რომლებიც სწორედ ამ ბიზნესში არიან ჩართული და აქედან ელემენტარულ ამ ჩვენ მიმყოფებოდით ორი კვირის წინ ბრიუსელში იყო როგორც ასოცირების საბჭო ასევე DCFTA-ის კომიტეტი და ორივეგან აღნიშნა ის პროგრესი, რომელსაც საქართველო ახორციელებს და აქვს DCFTA-ის განხორციელების მიმართულებით და მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ მთავრობა მოტივირებულია იმისათვის, რომ ეტაპობრივად შევასრულოთ ყველა ვალდებულება და იმ ვადებში, რაც გაწერილი არის ამ შეთანხმებაში, ჩვენ ვახციოთ მაქსიმალურად ისეთი დონის დაცვას ყველა მიმართულებით, როგორც ეს ევროკავშირის ბაზარზე არის. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისათვის ამ დისკუსიაში ჩართვისთვის. დიდი მადლობა განსაკუთრებით სასიამოვნო მოსასმენი იყო ცალკეული ინსტიტუტების მიღწევები. ამ მიმართულებით ბუნებრივად ეს ფაქტორებზე ვისაუბრეთ. და ამ სულს ისურვოთ ამავდროულად საარჩევნო მე კიდე ეს დავუმატებდი, რომ კარგი იქნება თუ გაიმო შენიშნული დოკუმენტთან დაკავშირებით, რომ ეს გავიგზავნათ, თუ მოგათვით თქვენ შენიშნებს, წერილობით გასაკვირველია, რომელსაც ფიქრობთ, რომ ის მათი გათვალისწინება აღნიშნულ დოკუმენტში. ძალიან დიდი მადლობა სოყოლას მოგზაურობისთვის, როგორც ძალიან დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის, გიორგისაც გასაკვირველია და ჩვენს ტრანსფორმაციას. Mai mult.